მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. საქმე იყო პოლიტიზირებული, მახსოვს ძალიან კარგად, რამდენად დიდი წნეხის ქვეშ იყო მაშინ სააკაშვილის მხრიდან გამოძიება, ის თავად აკეთებდა განცხადებებს, შეფასებებს და სამართლებრივ დასკვნებს. ამ ვითარებაში ძნელად წარმოსადგენია, რომ გამოძიება ყოფილიყო ობიექტური. ალბათ გამოძიებელი და პროკურორი დაეთათვირებოდა ხელისუფლების პირველ პირებს იმ დროისთვის, წინა ხელისუფლების, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ. საჩვენებლად დასაჯეს რამდენიმე ადამიანი, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ეს საქმე სუყოფილად გამოძიებული არ არის. კარგი იქნება, თუ პროკურატურა ამ ფაქტს მიუბრუნდება, იმიტომ რომ უმძიმესი შედეგი დადგა მაშინ. გამოძიება თავის დროზე მე როგორც მახსოვს ჩატარდა საქმე სუყოფილად, აქ პასუხისგებაში მიეცენი ადამიანები, რომლებიც ტექნიკურად მაშინ იყო ხელებული ამ პროცესში. ყოველ შემთხვევაში ეს ბალელოს გამოიკვეთა და დანარჩენს რა ვიცი, განაჩენი მე მგონი სასამართლოს უკვე თვარსკვლი გამოტანილი უნდა იყოს. ჩვენ პატივს ვცემთ ყველა ვეტერანს აბსოლუტურად, ჩემი წინაპრების იბრძოდნენ აომებში და მოსვიდრიკა მათ წინაშე, მაგრამ არ შეიძლება ამ თემების სპეკულირება უბრალოდ და ამას პოლიტიკური ვაჭრობის საგანს გამოყენება. რა თქმა უნდა, მოვითხოვდი, რიგითი მოქალაქე, არა პარლამენტარი და არა რაღაც პოლიტიკაში ჩართული ადამიანი, რომ უშუალოდ გამოძიება უნდა ჩატარდეს და ჩვენ უნდა გამოვიძიოთ თუ მინდასა. ეს განკარგულება თუ ბრძანება და ისი მითითებით და განკარგულებით მოხდა ამ მემორიალის დანგრევა, რომელმაც გიმსხვერპლა ორი ადამიანის სიცოცხლე. სამწუხაროდ ახალი ხელისუფლება იმითაა დაკავებული, რომ ძველი საქმეების, ძველი საქმეების გამოძიება მათთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ჩვენ ვაცხადებთ, არც ერთი საქმის გამოძიება პრობლემა არ არის. საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს ყველა საქმის შესახებ ყველაფერი, ამიტომ თუ კი ახალი გამოძიება რაიმეს დაადგეს, ჩვენ ადვილად საზრამდებ ყველაფერი არ აღვაქვს და თავარი არის, რომ პოლიტიკური მიზნებით არ მიმდინარეობდეს, პოლიტიკური დაკვირთებით არ მიმდინარეობდეს შესაბამის საგამოძიებო პროცედურები, რისი მაღალი ალბათობა დღევანდელ პერიოდში დღევანდელი გამოძიების ყალობაზე საკმაოდ მაღალი არის. რა თქმა უნდა, უნდა დაისაჯონ და პირველ რიგში უნდა დაისაჯონ ვინც გასაბრძანება მემორიალის აფეთქების, მისი დანგრევის და განადგურების. ეს ვანდალური აქტი მოდის ზემოდან. რა ხა იმუშებს და შემსრულებს ბუნებრივია გასაჩი, თუმცა რა თქმა უნდა ბრძანებას, ისე ბრძანებას რომელიც შენი ხალხის წინააღმდეგა და შენი კულტურის წინააღმდეგა მიმართული, ისინი საშელისგესია, მაგრამ ძირითადად საშელი უნდა მოდიოდეს მათზე, ვინც გასცა ეს ბრძანება, ვისი იდეაც იყო, ვინც იყო ძირითადი დამკვეთი აი ამ ღონისძიების, რომელმაც გაანადგურა ერთ-ერთი შესანიშნავი ძეგლი ხალხ ქუთაისში და რომელსაც მსხვერპლი მოყვა დედაშვილის. ხა არ ვიცი დამკვეთის ბრალეულობა როგორ უნდა გამოიკვეთოს. დამკვეთს არ მიუცია, დამკვეთ არავისთვის, რომ ორი ადამიანის სიცოცხლე შესწიროდა თქვა ჯორეულ სამშენებლო პროცესს. თუ კი თქვა რაიმე დარღვევა მოხდა ამ სამშენებლო ჩადენისას, ეს არის უშუალო შემსრულებლის ბრალი დოკუმენტალურად. რამდენადაც მახსოვს, ყველაფერი წესრიგში იყო, რაც მე დავხვდა, იყო შეკვეთა მიცემული ერთ-ერთ კონკრეტულ კომპანიაზე და მას სუბკონტრაქტორის სახით ხავდა აყვანილი ის კომპანია, რომელიც აფეთქების სამუშაოებს ატარებდა. ეხლა რა გვერდითი გარემოებები და ნიუანსები არსებობდა ამასთან დაკავშირებით, პასუხისგაცემა გამიჭირდება, მაგრამ ფიქრობ, რომ ეს იყო პირველ რიგში სამუშაოს შემსრულებლის დაუდევრობის ბრალი, იქ მომხდარი ტრაგედია.